რა უცნაურად შემაშფოთებელი დღეა. ფილტვებს ის ჰაერი მოჰყვება, რომლებმაც არ გინდა რომ დაგტოვოს. და მაინც რა უსაშველოდ უცნაური დილაა დღეს. ჩემი სხეულის ხაზებს მივყვები და მერე იქ მივდივარ ფიქრებით, სადაც არ უნდა ვდგამდე ფეხს. ყასაბივით არის დრო. გაძლევს რაღაცას და სამაგიეროდ შენი ცხოვრების მაქსიმუმს ითხოვს. დღეს დილას რომ მკითხეს თუ როგორ ვიყავი, მინდოდა მეთქვა, რომ ქარბუქში მყოფივით იყო ჩემი სული, რომელიც სულ მოუთქმელად სადღაც გარბოდა, მაგრამ მერე თქმას კვლავ უთქმელობა ვარჩიე. აუ, ხანდახან ყელთან მომდგარი ფიქრები თვალებში გვიფეთქდებიან ადამიანებს და მერე უსასრულო მდინარეებად მოდიან ისინი. იცი, ხანდახან ისეთი მარტოსული ვარ. დილას მინდა რომ დავესესხო წუთები, მერე კი ვდგები და ცარიელ კედლებს ვხატავ, სადაც ზის ქალი და ფიქრობს. უსაშველოდ ფიქრობს იგი. და ასკვნის, რომ ყველა დღე მხოლოდ ერთი წამისგან შედგება. უბრალოდ შენ ეს უნდა აღმოაჩინო. და მაინც რა არის არა დრო? ყასაბივით გაძლევს რაღაცას და სამაგიეროდ ასმაგი მიაქვს შენგან. ტყუილად კი არაა ნათქვამი თხა თავს ტიროდა და ყასაბი კიდევ ქონსაო.